როგორ გამოიყურება ჩემი ბაღი მარტის შუა რიცხვებში და რა საქმეები მაქვს გასაკეთებელი. უყურეთ, ეს არის ახლა კოწახური ატავური. ეს რა არის? ჩოქელას ბუდე. ჩოქელებს უნდა გაუფრთხილდეთ, ხო იცით? როგორ გაჩვენოთ ახლოს უფრო? აი, იმიტომ რომ ესენი ჩვენი დამხმარე მწერები არიან, მავნე მწერებს ახრამუნებენ. მე მინდა ეს უბრალოდ გავაახალგაზრდავო, ეს შიგნით რომელიც იზრდება. გავიკეთებ სპეციალურ ვარდის ხელთათმანებს, ზუსტად მაგაზია ჩოქელასის. გადავდებ მე მოვჭრი სადმე უსაფრთხო ადგილზე რომ გამოიჩეკოს. აი მაგას შუაში რო იზრდება, დამიზიანებს დანარჩენ ტოტებს, ამოვიღებ. უკვე შედეგს მერე გაჩვენებთ, თქვენ თანდასწრებით აღარ ვიზამ, ვიცით რომ ეს ბევრი ვიდეო მაქვს გადაღებული უკვე ბუჩქოვანი მცენარეების გასხლაზე, იგივე წესი აქვს როგორც ვარდს. შიგნიდან უნდა გამოვანთავისუფლო, რაც ერთმანეთს ეხახუნება გამოვანთავისუფლო, ოღონდ ამ შემთხვევაში მე ამას ფანტანივით ვაკეთებ. და თავებს არ ვამოკლებ, რომ გადმოწვეს. ზემოდან არ მინდა რომ დაიბუჩქოს და ამაში განსხვავებულად ვაკეთებ იმას, რომ თუ რამის მოცილება მინდა ქვევიდანვე ვაჭრი. და სიმაღლეში აღარ ვამოკლებ, როგორც გითხარით, აი რომ გადავჭრა ახლა აქ 2-3 ამოვა და ესე წამოვა და გაიბარჯგულება რაღაცა ულამაზო იქნება და ამიტომ მე ამას არ ვუკეთებ. სანამ ძინავს ამას, გახსნას აპირებს უნდა მოვასწრო, მიუხედავად იმისა, რომ ეხა წვიმებია ნავარაუდები, ხვალიდან თითქმის მთელი მარტი, ამის დატოვება არ შეიძლება, უნდა გავსხლა. აი ეგ არის კოწახური სალათისფერი აურია, ამას უბრალოდ ასეთ კონუსურ ფორმას ვაძლევ და შევხედავ ქვემოთ იქით გადახრილ რაღაცებს ამოვაჭრი. ამას ვერ შევეხებ, ეს არის ვეიგელა, ვიცით რომ გაზაფხულზე მოყვავილი, ადრეულ გაზაფხულზე მოყვავილ მცენარეებს ეხლა არ ვსხლავთ. საერთოდ მოყვავილი ბუჩქები ჯობია გასხლათ ყვავილობის შემდეგ. ვარდი გასხლულია, მინდა აი ეს გადავჭრა ძირში, როგორც შაშა მქონდა, რომ ეს ახალ ყლორტებზე არის. ეს არის შინდი, დეკორატიული, კორნუს ალბა, ამას გადავჭრი კუნძებზე, ქვევით, რომ ახალი ყლორტები ზამთარში ესე წითლად გამოიყურება თოვლზე. აბა იქნებ გავაღიაო ცოტა, რომ დაინახოთ, გავანათო. ხო, ნუ, რაც არის ეგ არის. არ ვეხები არავითარ შემთხვევაში, ჯერ სანამ არ დათბება, არ შევეხები არც როზმარინს, არც ლავანდას, იმიტომ რომ შეიძლება დაბრუნდეს ყინვები. არ ვეხები ნაძვს და მერე გაჩვენებთ ნაძვის ფორმირებას. გასხლულია ჰორტენზია, საგვილა ჰორტენზია, ეს შემოდგომაზე გავსხალი და ეხა შეიძლება მისი სხლა, ამის ვიდეოც მიდევს. ფიზოკარპუსებს განვაახლებ, აი ამ ტოტს ამოვიღებ ბოლომდე ძირში, ეს არის ძველი, გავაახალგაზრდავებ. აი შიგნით მიმავალ, აი ამასაც ამოვიღებ იმასაც და ეს შემიძლია ესე გადავჭრა მრგვლად. მივცემ ბურთის ფორმას. ეს არის ფიზოკარპუსი ძიაბოლო, ეს არის gold dart, ეს არის ოქროსფერი. ამასაც ძირიდან რაც აი უყურეთ, აი ამ ძველს ამოვაჭრი, გავაახალგაზრდავებ. აი ამასაც ამოვაჭრი და ისე მრგვალ ფორმას მივცემ. აი რაც უნდა გავაკეთოთ დღეს, იმას გაჩვენებთ, ხო მართლა დამავიწყდა, აუცილებლად უნდა გადავჭრა. უკვე წამოვიდა ეს რა ქვია ვერონიკას გადავჭრი, წამოვიდა ქვემოთ ფრთხილად გადავჭრი, რომ არ დავაზიანო ახალი ტოტები. მინდა ეს კოწახურიც ქვემოთ რომ არის red jewelry ძალიან მაღალია და ისაც გავსხლა. სპეციალური მაკრატელი რო გვაქვს ძელი მაკრატლები იმის მებაღის იმით. აუცილებლად უკვე პეროვსკისაც
პეროვსკი შემიძლია კიდე თუ არ დავიღალე გადავჭრა, მაგრამ დაველოდები მაინც პეროვსკი, მაინც სითბოს მოყვარულია და ჯერ მაგისთვის ადრეა. აი რაც ცოტა საშიშია, რომ არ წამოუვიდეს, ეს არის მის კანტუსები. შეიძლება წამოუვიდეს ახალი ფოთლები, ეს სარეველებია. წონედ რა ჩანს თვითონ ჯერ არ წამოსულა, ეს უნდა გადავჭრა ძირში. შემიძლია ირმისქის ფორმირებაც, თუმცა ამას არ ჭირდება. ზემოთ მაქვს ჰიბისკუსები, რომელიც ირმისქა, ჰიბისკუსი, ესენი გვიან ყვავილობენ და შემიძლია ეხლა გავსხლა. ეს გაზაფხულზე მოყვავილი ჰიბისკუსია, ჰიბისკუსი, არა, ეს არის ფანტანი, ბუდლია ფანტანი. ეს გაზაფხულზე ყვავილობს, საერთოდ ბუდლები ვიცით რომ გვიან ყვავილობს, ისინი შეგვიძლია გავსხლათ და კარდინალურად, მაგრამ ეს გაზაფხულზე მოყვავილია. ამას არ ვეხები, ეს მახინჯად კი გამოიყურება, ესე მაქვს დახვეული, მაგრამ ცოტა ზემოთ მინდა ავიყვანო და ის ფანტანი გავაკეთო ზევით. გასხლულია წითელი მოცხარი, შეგიძლიათ ვიდეოებში ნახოთ. ვარდების გასხლად შეგიძლიათ ვიდეოებში ნახოთ. აქ მაქვს, აქ არ შევეხები ჯერჯერობით, არა მოსულა და მაქვს ლილიები, კროკოსმიები, ეს მარაწვანე ლილია კანდიდა. აქ ჯოხებით რომ მაქვს დარჭობილი, ესე იგი მაინდან ამოვა და შემთხვევით ამოსული რო არ გავმარგლო, ამ მეთოდს მივმართავ ხოლმე. იუკა გამოიყურება, ორჯერ დაათოვა საშინლად, დაველოდები თავი ჯერ აღიდგინოს და მერე ქვემოდან ცოტა მოვასუფთავებ. აუცილებლად გადავჭრი ძირში, იმიტომ რომ მერე დამიზიანდება ამოსული კვირტები ამ იმის სედუმებს ძირში გადავჭრი, ცოტა დამიგვიანდა კიდევაც. როგორც კი როზმარინს არ ვეხები, ესაც სედუმი, ის არის ვერონიკა, ამასაც გადავჭრი. მოკლედ ბევრი საქმე მაქვს. ჯერ არ შევეხები, ეს ორმა თოლმა გამიფუჭა, კაი ფორმა ქონდა, პირველ თოლს გაუძლო, მეორეზე უკვე ისველი თოვლი რო იყო, ვეღარ გაუძლო. ამან წამოიღო წინარერია, ნახეთ, ახალი ყლორტები შევხედავ. აი ცოტა შეიძლება ესენი გამოვასუფთავო, მაგრამ მეშინია ყინვების დაბრუნების. ესაც ვეიგელა, ესაც წითლად მოყვავილე ვეგელა ფლორიდა, ამას ვერ შევეხები, ეს გასხლულია ყვავილობის შემდეგ. ისევე როგორც გასხლულია სპირია ყვავილობის შემდეგ. აი ეს თოლმა გადამიხლიჩა, მაგრამ ეს არაფერს მე ძალას არ დავატან, არ შევკრავ. თვითონ იზამს თავის საქმეს, თუ არ იზამს და მერე ოდნავ ნელა-ნელა დავეხმარები, რომ აქ ბურთის ფორმა მქონდეს. პირველ თოლზე ეს არ მოსვლია. მოვიდა უკვე მარტის საშინელი ცივი თოვლი რო იყო. ვიმე, აი ალიუმები ამოდიან უკვე, ესენი არიან. აი ალიუმები. ესენი ამოდიან, აქ წვრილი მაგრატლით უნდა მოვიდე და აი ესენი ამოვჭრა სუფთად. მოკეთ საქმე მაქვს ძალიან ბევრი. გასასუფთავებელი არის. ეს მარანწვანე ბალახები, აი ესენი უბრალოდ ესე ხელით უნდა გავასუფთავო. ფესტუკები. ეს რაც ის არის, ცოტა მომხმარი, ესენი ხელით უნდა მოვასუფთავო. გამოვფორცხოსავით. არ შევეხები ბზებს. სითბოს მოყვარულია და არ მომეყინოს და არ გამიფუჭდეს. აი ეს თოლმა გადმოწია მარტის სველმა თოლმა, მაგრამ თვითონ აღიდგენს თავს, არ არის პრობლემა არანაირი. აი ეს როგორ გაიჩაჩხა, მინდოდა გვერდზე აქვს პირია. Mountain Globe ამის ფორმის იყო და უცებ გაიზარდა. ეს სხვათა შორის ამას რაც მეჭრი, მით უფრო დიდი ხდება, მაგრამ უნდა გადავჭრა. როგორ გადავჭრი, არ ვიცი. საწვალებელია. ამას ჯერ ფორმა არ ჭირდება რომ მივცე. რა თქმა უნდა, იმ სედუმებს ამოვიღებ. გავასუფთავებ ამ კლუმბას შეძლების და გვარად, რასაც მოვასწრებ. და დარჩით ამ ვიდეოში, რადგან გაჩვენებთ როგორ ვაკეთებ თვითონ მცენარესთან, როგორ სხლავ, რა ინსტრუმენტებს ვიყენებ ამისთვის და რა სპეციფიკა აქვს.
მერე ეს მაგისია, ბალახი არ არის. ეს ბრინისია. გადავჭრათ. ცოტა უკვე დაგვიანებულია. აი ესენი აღარ გაიხარებს, ამოსულებია. ცოტა დამიგვიანია. მაგრამ უჩვეულო იყო. თებერვალიც, მარტიც ეს სითბოს მოყვარული მცენარეა და შესაბამისად ცოტა მოვერიდე, იმიტომ რომ ზედა ფენა იფარავდა, მაგრამ როგორც ჩანს ისე კარგად დაიფარა, რომ ვერ მიხვდნენ. როდის ამომძვრალიყვნენ. თან ვერ ვარჩევ, რომელია სარეველა თუ და რომელი თვითონ. თუ რა თქმა უნდა, ის ზებრასავით ზოლი არ დავინახე. მის გვერდზე მაქვს პირთეთრა, ნიადაგ მფარავი. რომ ნაკლებად შევიდეს ამაში თვითონ ბალახი. მეტი გზა არ მაქვს. ამიტომაა საჭირო ყველაფერს თავის დროზე გაკეთდეს. ეხლა ეს ცოტა ზდაში დაიგვიანებს. ერთი, აგერ მეორე მაქვს. მაგრამ ის პირთეთრაც ხო? მაინც აი ჯანღა ბალახი. საიზღრებსად გამოვზამთრებიათ. ჯანღა ბალახი მაინც მოძვრება იმ პირთეთრაში და აჩვენე ერთი თუ ხელი არ შევყავი შიგნით და არ ვეცადე რომ აი ეს მინდა ამოვიღო. ძირიანად მოვკიდო. აი კი ამოვიღე რაღაც სხვა. მაგრამ იქამდე ფესვიანად აი ეს მეტი გზა არ არის. თვითონ ამის ნუ შეგეშინდებათ. ეხლა უყურეთ აი აქ მიწას. გავუფხვიერებ. დავაფარებ ისე და თვითონ მოეკიდებ. ანუ ეს პროცედურა გასაკეთებელი მაქვს. ეხლა რასაც ვაკეთებ, მაკრატლით უბრალოდ მოვალამაზებ. რომ ვიცოდე სად რა კოჭკა მაქვს, ერთი აქ მაქვს, ერთი აქ მაქვს და ამოვა. აუცილებლად და კარგად იქნება ყველაფერი, მაგრამ ცოტა დაიგვიანებს იმის გამო, რომ ზარმაცი მივახერხებს. ესენი ნახდაც სარეველებია. გასესუთარებელი. всё, აი ეს არის მისკანტუსის წესები. შეეცადეთ დროზე გააკეთოთ. ყველა პროცედურა. ჩემგან განსხვავებით რაღაცა უცებ გამოვჭა. არ ველოდი, მაგრამ ყველაფერი დამოკიდებულია არა იმაზე, რომ ამ თვეში ეს უნდა ვაკეთოთ და იმ თვეში როგორი ამინდები გვაქვს. არ მიშვებს ტოტე, გვერდით ტოტები არ მიშვებს. всё. გვერდით თუ არის რაღაცა ამოვიღებ. ესაც ნაცრად ვაქციოთ. ეს. ეს ხერხით ხო არ ვქნან და ვერ მოვერევი. მოვერე. ოპა. მე ხო ეს მინდა დაბუჩქული იყოს. ეხლა ზემოდან ფორმირებას გავუკეთებ. გამიჩხერდა საკმაოდ.
მერე რომ დავული სეკატორით, რომელიც უდად გადავჭერი. ხო? პირი გადაჭერს არ უვარგა. დავული სეკატორით. აი რითი ვჭრი დიდ ტოტებს ნახეთ, შიგნით აქვს ესეთი ღრმული ამას. გადავჭრი ხა და გაჩვენებ შედეგს. გადავჭრი და გაჩვენებ შედეგს. ეს არის ფიზიკარპუსი დარტ გოლდი. ეხლა უბრალოდ ბურთად ვაყენებ, ფორმას ვაძლევ. აი აქ ნახეთ, დაკავებული მაქვს ვარდები. აი ეს ახლა ხანს დავაკალმე გაზაფხულზე. როგორც ხედავთ, იგივე ვართან ჩავარჭე, რო არა მერიოს, იგივე მიწაში. არაფერი საკვები არ მიქნია, არც ფოთოლი დამიტოვებია. ამას როგორ დაიკვირტება გაჩვენებთ. ეს გავაკეთე ზაფხულში, მაგრამ ამას რამოდენმეჯერ გადავუარე. დამავიწყდა რო აქ მქონდა. ხო და ჯეჯერობით ცოცხალია, რა ვიცი, ეკვირცაც იკეთებს. ასე რომ არ მოერიდოთ. არ უყვართ მე მგონი ამათ ლოლიავი მცენარეებს. თქვენ როგორც გაწყობთ, ისე მოუარეთ და დააკვირდით. ძალიანაც უნდა იტანჯავთ თავს. ეხლა ვჭრით ვერონიკას. ანუ გაჩვენებთ გადაჭრას მცენარეების, რომელიც არის მრავალწლიანი. ოღონდ, რომელიც ხმება სეზონის ბოლოს და შემდეგ გაზაფხულზე ახლიდან ამოიყრის ხოლმე ძირიდან ტოტებს. ესეთია ვერონიკა მაგალითად. ესეთი არის სალბი, შალფეის რომ ეძახიან. ძალიან ბევრი მცენარეა, თქვენ თვითონაც მიხვდებით. არ ვეხები ახალ ყლორტებს, ესენი დავტოვე, იმიტომ რომ მაინც არ ვიცოდი რა ყინვები იყო ზამთარში ვტოვებ. შეიძლება შემოდგომაზეც გადაიჭრას, რომ დაიცვას ცოტათი მაინც თავისი ახალი ყლორტები. ამაზე ადრე მე ამას არ ვჭრი. ესე ჩავალ ბოლოში და მშვიდად გადავჭრი ბოლომდე. ეს დარჩა მეორე ფიზიკარპუსი, სგან ფიზიკარპუს დიაბოლო. რომ გახსოვთ რა მხელა იყო. არ დაინანოთ, გაიზდება. რაც უფრო მეტ ჭრით, მით უფრო დაიბუჩქება. მერე თოვლი ვეღარ გადატეხავს, რაც უფრო მკვრივი და დაბუჩქული იქნება. ეხლა გადავალ და გაჩვენებთ დეკორატიულ შინს, რას ვუზამ. მე უბრალოდ გაჩვენებთ, რას დავიწყებ უბრალოდ კეთებას, მერე დამთავრებულს გაჩვენებთ. ანუ ვჭრი, კარგად რო ჩანდეს. ვჭრი კუნძამდე. ერთ-ორ კვირს დავტოვებ. ცოტას დავტოვებ, რომ წამოიღოს ახალი ყლორტები. აი ეს მაგალითად ცოტა გაფუჭებული, ახლა დიდი მას ავიღებ და ამას მთლიანად გადავჭრი, ამაზე თავს აღარ შევიწუხებ. შემდეგ უყურეთ, მე მომეწონა უფრო ესეთი გახსნილი როა, რამოდენიმე გვერდით ტორტი რო ამოსდეს, ისინი უფრო მკვეთრი წითელია. და რას ვიზამ, რადგან მე უბრალოდ ესე ტოტები დავტოვებ, პირველი ექსპერიმენტი ჩავატარე. ეხლა ეს რო ამოიყრის ხომ ზაფხულში, ამას ესე შუაზე გადავჭრი, რომ დაიტოტოს და ვფიქრობ, რომ ზამთარში უფრო ლამაზი იქნება. მოკეთ გადავჭრი და ამასაც გაჩვენებთ, რა შედეგს მივიღებ. ეს დარჩა კორნუს ალბა სიბირიკასგან. ალბათ არ ელოდით, არ დაინდოთ, უფრო ლამაზი იქნება. ზაფხულში ეს უბრალოდ მწვანე ბუჩქია, რომელიც რაღაც გაზაფხულზე უსახურ ყვავილებს თეთრს გაიკეთებს.
ამაზე ახლა მე მალამოს მეზარება მალამოზე გასვლა და არ არის პრობლემა, რომ თავის გარშემო რა მიწაც არის ჭრილობებზე ის წავუსვათ. ცოტა მიწასველი უნდა იყოს. დავასველებ და ამას კამერის გარეშე გავაკეთებ. და განახებ კიდე ერთხელ. სულ ეს დარჩა. ტალახი წავუსვი და გამახსენდა, უბრალოდ შემახსენეს, რომ უნდა ვთქვა რა ტალახს უსმე. აუცილებლად მისი ვარჯის გარშემო მიწის ტალახს უსმევ გადაჭრილებზე. არ მომაქვს სხვა მცენარიდან მიწა. ანუ აქ მიწა და მცენარე ერთ ვირუს ბაქტერიებში არიან და ერთ თუ რამეა დაავადებებში. ასე რომ სხვიგან სხვა მცენარიდან მოტანილი ნაკლებად ივარგებს. ბრილიანტი ესე მაქვს ზამთარში დატოვებული, უბრალოდ თოლმა დაამტვრია, თორე ძალიან ლამაზია. გაჩვენებთ ამის სურათებს ზამთრისასაც და გვიან ზაფხულში შემოდგომაზე რა ლამაზად ყვავის. აქ უნდა გადაჭრისას დააკვირდეთ, რომ აი ესენი არ დაზიანდეს. არის ხოლმე ხშირად, რომ აი მაგალითად აქედან ის გვერდზე ამოდის. ამიტომ ეს ბოლომდე აი აქედან ამოდის. ჩვენი აი ამის. აი გერა. აი აქედან. ანუ ამას მე ბოლომდე ვერ ვჭრი. მაგრამ რომ ხედავ, აი აქ ეს შემიძლია გადავჭრა, თუმცა შეიძლება არც ვეცადო გავაფუჭებ. ეს არაფერია, შიგნით ნახრეტები როა, წყალი რომც ჩავიდეს. არანაირი პრობლემა არ არის, ეს ისე უცებ დაიბუჩქება. ნუ არაფერი საშიშროება ამასთან არ არის. საშიშროება არის ის, რომ სანამ ესენი ამოვლი, მანამდე უნდა გადამეჭრა. მაგრამ ჩემ შემთხვევაში პრობლემა ის იყო, რომ თუ გახსოვთ, ძალიან თბილი ნოემბერი იყო, იმის მაგედო მცენარეს დაეძინა, ამოყარა კვირტები, ეს ნოემბრის მერე ყავს ამას ეს შვილები. სულ ეს არის. დავტოვეთ კოჭკა. თუ რამეს ვერ ვიმახსოვრებ და მე გამარგვლაში არ გვინდა რომ მოხდეს, ავიღოთ რამე ჯოხი. დავამაგროთ, რომ ვიცოდეთ აქ რაღაცა გვაქვს, არ გავმარგლოთ. всё, ეს არის და ეს. ეს არის ჰიბისკუსი. როგორც ვიცით, ჰიბისკუსი გვიან ზაფხულში ყვავილობს. გვიან ზაფხულში მოყვავილე მცენარები ადრეულ გაზაფხულზე ჩვენ შეგვიძლია გავსხლათ. მე მინდა მიაქციოთ ყურადღება აი ამ თესლებს. აი აქ ეხა სადაც ჩვენ ვდგევართ, არის სადღაც 35 დაახლოებით 35 მეტრი ღობე და ამ ღობეზე მაქვს სულ ჰიბისკუსები ჩარგული. შესაბამისად მე არ მინდა ეს ხესავით გაიზარდოს, ეს ვიცით რომ ხეყვავილია. ამიტომ მე ამას ვსხლავ, რომ ქვემოდან გაიბუჩქოს, ხო ვიცით რაც მეტად ვსხლავთ, მით მეტი გვერდი თიტოტები გამოაქვს მცენარეს და იბუჩქება. ასე რომ მე ესენი მინდა დაიბუჩქოს, პატარა არის და კენაღამ ფეხი დავადგი, დავამატე და სხვათა შორის აი ეს გამოვიყვანე თბილისში. ჩემთან იზრდებოდა ჰიბისკუსი, ესე ავიღე თესლები და დათესვაც მიდევს, როგორ ვთესავ ხოლმე. მას რა ქვია, თესლს გაზაფხულზე ნახეთ ვიდეოებში. ამ თესლისგან გამოვიყვანე მთელი ეს ღობე. წარმოიდგინეთ, ყოველ 30 სანტიმეტრში მაქვს აქ მცენარე და რამდენი ენერგი უნდა მეყიდა, გავიყიდებოდი. შესაბამისად, კაი გამოსავალია, დათესეთ, გაამრავლეთ მცენარეები. ეხლა მივდგები ამ ღობეს და გავსხლავ, რომ თქვათ, მე აი ეს მახინჯობები მოხსნა და გაუვალი იყოს ჩემი ღობე. თუ გახსოვთ, რამხელა იყო ჩემი, ნუ ეს დიდი კიდე არის, მაგრამ როგორი
ბევრი ტოტი ქონდა ჩემ კოწახურს ატავურს. გადავჭერი, ძველი ამოვიღე ყველაფერი ძირში. აი. ზემოდან არ ვსხლავ, არ ვჭრი, არ ვამოკლებ, არ მინდა ზემოთ დაიბუჩქოს და ქოჩორივით კონდეს. თუ რამის ამოცლა მინდა მხოლოდ ძირიდან ვაცლი, რადგან ეს ფორმა მინდა კონდეს. კოწახური აურია, ყვითელი, ამას მივეცი ესეთი ფორმა ისევ დაუბრუნე, ეს რაც გადაწოლილები იყო მოვაშორე. ესე გამოიყურება ახლა. იქ რამდენი რამე მაქვს გადაჭრილი. გამოიყურება ახლა კოწახური. ძალიან ლამაზი იქნება, რომ შეისხამს ფოთოლს. სხვათა შორის ეს ატავური კოწახური ერთადერთი დეკორატიული კოწახურია, რომლის კოწახური შეგვიძლია, ანუ რომლის ნაყოფი შეგვიძლია გამოვიყენოთ საკვებში. მე წელს დავტოვე და დამეკრიფა. ანუ ყინვა უნდა მოხდეს, ჩიტემა დამასწრეს. არა უშავს, იმათაც ხო უნდა ტყვება და მე შემიძლია უბრალოდ ვიყიდო. გაჩვენეთ, რომ დავიწყე მუშაობა ახლა ბუჩქებთან. როგორ გამოიყურებოდა ეს მხარე? ხედავთ? უკვე მარაწვანებიც გამოჩნდნენ. მიუხედავად იმისა, რომ ჯერ კლუმბა არ გამისუფთავებია, მაინც გალამაზდა. სხვათა შორის მინდა დავამატო. ვეგელაზე აღმოვაჩინე მოუჭრელი ტოტები, შარშანდელი ყვავილობის, დამავიწყდა რომ ამან ორჯერ იყვავილა. ზაფხულშიც იყვავილა და როგორ ჩანს გამომჩა, არ გადავჭერი და ესაც ამის შეთხელებაც მომიწია, ამოვიღე ყველა გადაყვავილებული ტოტი, რადგან ის უკვე აღარ იყვავილებს. იყვავილებს მარტო ეს. ნუ უყურებთ, რომ რამოდენიმე ღერია დარჩენილი. ეს რომ დაიხუნძლება ყვავილებით, ფანტანივით გადმოიხრება და გადმოწვება და დადაბლდება და ძალიან ლამაზი იქნება. ვარდების გადაჭრაზე ვიმეორებს მაქვს ვიდეო, ამის გადაჭრა ეხლა გაჩვენეთ. კორნუს ალბასი, საგვილა ჰორტენზიების გადაჭრაზე და ჩვეულებრივ ჰორტენზიების დიდ ფოთოლა მიკროფილებზეც მაქვს ვიდეო და შეგიძლიათ იხილოთ. შემოდგომაზე გადავჭერი ტუები და შეგიძლიათ იხილოთ. უია ის კოწახური დამჩა. ეს შემდეგში უკვე ცოტა დავიხალე. ეს ფიზოკარპუსები გადავჭერი იქ რომ იყო სედუმები, ვერონიკები, სალვიები, სალბები და ესე შედარებით კოხტად და სუფთად გამოიყურება. ეხლა იცით რა, აქეთ ამ მხარეს მუშაობდი და წინა მხარე არ მინახავს კარგად. წინა მხარეს მუშაობა შემდეგში ცოტა არ იყოს დამღლელი იყო ეს ყველაფერი. დაგემშვიდობებით, გამოიწერეთ ჩემი არხი, წინ გაზაფხულია და ბევრი საინტერესო რამ იქნება. ისედაც ბევრი საინტერესო მაქვს დადებული, ჩემი აზრით, ხეხილის გადაჭრაც მიდევს, მისი შეწამბლის პირობებით, სხვათა შორის მთელი ბაღი უკვე შეწამლილი მაქვს 1%-იანი ბორდოს ნარევით, რადგან კვირჩი იყო უკვე შესული ვარდები და ხეხილი და ბარემ მარადმწვანეებიც, ეს ტუიები, ნაძვებით შევწამლე, მათთვის 1%-იანი ნორმალურია, სხვათა შორის 1%-ზე ნაკლებით შევწამლე, 0.8% იყო. და ნახავთ თუ გამოიწერთ ჩემ არხს, როგორი ტრანსფორმირება მოხდება ბაღში და როგორ უცებ აფერადდება. ჯერ შემოვლენ ყვითელი
მერე დაემატება ლურჯი ფერები, ცისფერი, თეთრი და მოყვება ასე ნელ-ნელა ცისარტყელას ყველა ფერები. დაგემშვიდობებით, დიდი მადლობა თუ უყურებთ ჩემს არხს, მაინც დიდი მადლობა ყოფნისთვის და ბოლომდე ყოფნისთვის, გამოიწერეთ და მომიწონეთ არხი. მომავალ შეხვედრამდე, მომავალ ვიდეოებამდე.